გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ემოციებზე. ეს ბოლო საუბარი იქნება დღევანდელი, შემდეგ სხვა თემაზე გადავართ. Ძალიან საინტერესო ეზოტერული თემები გველოდება წინ და დღეს უკვე მინდა აი დავასრულო ეს საუბარი. Თუ რა არის საბოლოოდ ემოცია და როგორ მდგომარეობას იწვევს ადამიანის როგორც შინაგან სულიერი, ისე გარეგნული ფიზიკურ მდგომარეობაზე. Ემოციების შესახებ ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ და ბოლომდე მივიდეთ და იმ დასკვნამდე, რომ ემოცია აყალიბებს ადამიანში საერთოდ ხასიათს. Да, საერთოდ ემოციას აქვს ერთი ასეთი თვისება, უბრალოდ ადამიანი არის ემოციისკენ მიდრეკილი და ასე შემდეგ. როგორ ადამიანი ემოციას ეჩვევა სხვათაშორის ამა თუ იმ ემოციას? Და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი არის ძალიან მშვიდი, ну, მას მშვიდი ემოციები აქვს, არის ადამიანი ძალიან ფიცხი, ვიცით, რომ მას ასეთი ემოციები აქვს და საერთოდ სიფიცხე, საერთოდ გულმოსულობა, დაუშვათიქ რაღაცა სხვადასხვა ესეთი ემოციური მდგომარეობები ადამიანს უყალიბებს ხასიათს და ადამიანი რჩება ამ ხასიათის და ეს ხასიათის ამ ემოციებს ვერ ელევა, ასე რომ ვთქვათ. Და ადამიანი მთელი ცხოვრების მანძილზე რჩება ერთი და იგივე. ახლა ამას რა მოაქვს ადამიანისთვის? Ემოს ადამიანისთვის მოაქვს ის გარემო, რა გარემოსაც ადამიანი თვითონ იზიდავს თავისკენ. აი მაგალითად, ადამიანი მე მინახავს ესეთი ადამიანს, თქვენ გინახავთ რა თქმა უნდა ცხოვრებაში, აი სულ რაღაცაზე გულმოსულია, სულ რაღაცაზე არ არის, ასე რომ ვთქვათ, კმაყოფილი, სულ რაღაცა უკმაყოფილების გზნობის გარდა კიდევ რაღაცები უნდა რომ კონდეს მას, რაღაცას ეძებს და სულ უკმაყოფილო არის, როგორც პიროვნებების მიმართ, ასე შეიძლება ოჯახის წევრების მიმართაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას აღარ გავაგრძელებ, უბრალოდ და ჩამოუყალიბდა ადამიანის ხასიათი და ამაზე იტყვიან ხოლმე, რომ ცოტა ხალხს უყვას ამ ადამიანს ერიდებიან, იცით? აი ძალიან ისეთ მდგომარეობაში, რომ არ უნდათ მასთან მაინდამაინც დიდი ახლო კონტაქტები და ასეთ რამ. ავიღოთ სხვა საპირისპირო, არის ადამიანი კეთილი და უშვათ, არის ადამიანი რაღაცნაირად შინაგანად განწყორასწორებული და რას ნიშნავს გაწონასწორება? ჩვენ ეს დაახსნათ, ეხლა ჩვენ ახსნათ ამას, რა არის გაწონასწორება. ადამიანი შინაგანად გაწონასწორდება, ეს ერთი საკითხია, მაგრამ ადამიანი როგორ არის გაწონასწორებული? გაწონასწორება ნიშნავს ის გაწონასწორებული უნდა იყოს კოსმიურ სამყაროსთან. კოსმიურ სამყაროსთან რო იყოს გაწონასწორებული, მან უნდა იცოდეს კოსმიური სამყაროს კანონები. აი კოსმიური სამყაროს კანონებზე ჩვენ ვისაუბრებთ ახლა. მანამდე ვთქვათ ერთი ორი სიტყვით კიდევ იმის შესახებ, თუ აი ადამიანები არის სხვადასხვა და ეს ხასიათი ყალიბდება. საიდან ყალიბდება ეს ხასიათი? ემოციებიდან ყალიბდება ეს ხასიათი. მაგრამ არის კიდევ ასეთი მდგომარეობა, რომ ადამიანი არ არის ცუდი ხასიათის, კარგი ხასიათის არის დაუშვოს, მაგრამ რაღაცა ხდება ისეთი, რომ ისეთი დღე არის, ეს რა თქმა უნდა პლანეტების და თვარის ფაზების გავლენაც არის აქ, ჩემო ბატონო, არის ამიდის გავლენა, მეტეო დამოკიდებული ადამიანი როცა არის, აი მეტეო დამოკიდებული არის ადამიანი და რაღაცას იმა გაიღვიძა და მას არ აქვს მაინც და მაინც ისეთი ხასიათი, რომ რაღაცა კარგი ხასიათის ადამიანია ყველაფერი, მაგრამ რაღაც ამიტომ ხელი შეუშალა რაღაც. ეს არის მეტეო დამოკიდებულება. მეტეო დამოკიდებულებაც არანორმალური მდგომარეობაა, მეგობრებო. ადამიანი როდესაც იღვიძებს და გარეთ წვიმს, სიცივია და ის შეტრიალდება, აღარ უნდა ადგომა, არ უნდა ისა რაღაც ვერ არის კარგ ხასიათზე და ასე შემდეგ, ეს არის ადამიანი, რომელიც არის ჩაკეტილი თავის ეგოისტურ მეობაში. ეს არის ეგოიზმი. ეხლა რა არის? კი, გარეთ წვიმს, ქარიც არის, იქ სიცივეა, დაბალი ტემპერატურა, გარეთ გასვლა გეზარებაც დაუშვათ რაღაცა. კი, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ მზე მარად ანათებს. კოსმოსი მუშაობს, იქ სიცოცხლეა. ყველაფერია, დღე უკვე იწება, შენ დღე გიზიდავს იმისაკენ, რომ რაღაც გააკეთო, უნდა გამოხვიდე გარეთ, უნდა ამოძრავდე, უნდა რაღაც შენი მისია შეასრულო იმ დღესაც გაქვს
აუცილებლად ну ეს космеური миссия იქნება თუ პიროვნული миссия ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ და სხვა დროს კიდე გამეორებთ ხოლმე მაგრამ აი ადამიანს ეს მეტეო დამოკიდებულება ძალიან ნებისმიერ აი ეს მეტეო დამოკიდებულებაც კი ადამიანს უცვლის ხასიათს აი დღეს ცუდ ხასიათია ხდება ეს ეხლა თქვენ არ გეკონოთ ყოველთვის და ყოველდღე თუ ჩვენ შევიმეცეთ რა თქმა უნდა космеურ სამყაროს კანონებს ჩვენ მაშინ ამას სხვანაირად შევხედავთ. ეხლა ჩვენ ეს ყველას გაგვიცდია, მეც გამიცდია, თქვენ არ გეგონოთ რომ ეხლა მე არ ყოფილიყო მეტეო დამოკიდებული. რა თქმა უნდა ეს ყოველთვის იყო ხოლმე აი გეზარება ადგომა, მაგრამ ერთხელ თუ ადეგი მართლა გახვედი რაღაც საქმე გაქვს ისეთი რომ აი დაუშვათ რო არ გააკეთო არ შეიძლება გადაუდებელია. ამ დროს გადიხარ გარეთ და იწყებ მუშაობას რაღაც გადის 10 წუთი 15 წუთი 20 წუთი შენ უკვე ისე ლაღად ხარ რაღაცა შეთვის მეტეო დამოკიდებულება აღარ მოქმედებს შენ ესე იგი ეს უკვე უკუაგდე რა ხდება ამ დროს მეგობრებო ჩვენ როდესაც აი ესეთი მდგომარეობა არის ბუნებრივი კლიმატური პირობებზე ლაპარაკობ აი იმ დროს ქვეცნობიერად შენ უნდა გადახლახო ეს გადალახო რომ მე გავალ გარეთ რა თქმა უნდა ეს ქვეცნობიერად ვამბობ მე და გაცნობიერო ეს თავისავად ხადია გაცნობიერებული ისედაც კიდე რომ რაც და უნდა გააკეთო ის საქმე რო არ გახვიდე შენს მაგივრად იმას არავინ არ გააკეთებს ან წასასვლელი ხარ სადმე ის საქმე სულ ერთია ეს აი ამ დროს რა ხდება ამ დროს ადამიანი ყოველთვის უყურებს იმას რომ ქვეცნობიერებაში გადალახოს მან უნდა გაიაროს ეს ყველაფერი ქვეცნობიერად და მე უკვე ადგომა აღარ უჭირს მას და ის ჩვეულებრივად ადგება ჩვეულებრივად ამიტომ რა არის ესე იგი ქვეცნობიერებაზე ვიმუშაოთ მე წინა საუბარში მოგახსენეთ ჩემი ერთი კლასელის შესახებ რომელმა სკოლაში დააგვიანა და მე მოაკითხა მას კლასის დამრიგებელმა და რო დაენახა კიბეზე ამოდი და ცუდად გახდა უკვე რა ქნას რა გააკეთოს და შეწვა ლოგინში უცებ და მე ნეტავიო სიცხე მქონდესო რომ რაღაცა რომ მოვიდა მასშტაბებელი სახში შემოვიდა და თქვა აბა თერმომეტრი მაჩვენე თუ გაქვს სიცხე აბა თუ გაქვს ტემპერატურა მაღალი რაღაცისა და ამა შიშისგან უკვე ქვეცნობიერება ამუშავდა იმ წუთში რომ ნეტავი ეხლა მქონდეს ტემპერატურა მაღალი და მართლაც მქონდა 38.5 მქონდა ტემპერატურა როდესაც მასშტაბებელი წავიდა გავიდა ცუდ გაიზომა აღარაფერი არ ქონდა. აი რა ხდება? აი ქვეცნობიერება ამუშავა. მეგობრებო, ქვეცნობიერებაზეა დამოკიდებული ყველაფერი. ჩვენ ცნობიერებიც კი რაღაცა გვინდა, მაგრამ თუ ქვეცნობიერება არ გადაჭრა ეს საკითხი, ისე ძალიან რთული არის, თით. აი რამდენი რამე კეთდება, როდესაც ძნელ საქმეს აკეთებს ადამიანი, აი დაუშვათ რაღაცას ისეც უბრალოდ ავიღოთ სპორტსმენი ავიღოთ სპორტსმენი ის ჯერ როდესაც აი ჩვენი დიდებული სპორტსმენი ტალახაძე ისეთი დიდებული პიროვნება რაღაც საოცარი ადამიანი რომელიც გახდა ევროპის ჩემპიონი, ოლიმპიური ჩემპიონი და მსოფლიო რა ვიცი რა ტიტულები არ აქვს და კიდევ რამდენი ტიტულებს უსურვებს დიდებულ წარმატებებს და ყველაფერს აი ეს ამოდენა ბუმბერაზე ადამიანი რომიდის და ამ სიმძიმეს უნდა ხელი ჩაავლოს და მან უნდა ის ასწიოს აი ქვეცნობიერება თუ არ ამუშავდა ის ვერაფერს ვერ აწევს მეგობრებო. მან ქვეცნობიერად იცი რომ ის უკვე აწეული აქვს და აწევს კიდეც. და მრავალჯერ წარმატებებს კიდევ ერთხელ უსურვებს საოცარი პიროვნება და საოცარი მე ვიცი ძველი სპორტსმენები ჟაბოტინსკი ვიცი, ვლასოვი ვიცი, მე მოსრები ვარ ამ ადამიანებს რომლებიც მსოფლიო ჩემპიონები იყვნენ ჩემო ბატონო და ფინარიან ისინი დღეს ტალახაძესთან არავინ რა დრო გადის ყველაფერი იცვლება ძელება მე რა მინდა ვთქვა მე მინდა რომ აი ქვეცნობიერად ადამიანი როდესაც იმას უკვე გადალახავს აი იმ შემთხვევაში ის შეუძლებს შეძლებს ეს არის საოცრება აი ეგრევე სხვა აი თასრულები ავიღოთ ეს დიდებული ადამიანები გრანდიოზულ წერვალებს რო იპყრობენ და წერვალზე დაპყრობები ეს სიმაღლეები არის შეო ბატონო კედლების ატანა აწევა კედლებზე სიარული ეს ძალიან ისინი ქვეცნობიერად უკვე ვიცით გავლილი აქვთ მათ ეს უკვე გადალახულია ქვეცნობიერებაში თანდათან და ისინი უკვე მამას აცნობიერებენ კიდეც და ის ქვეცნობიერება უკვე ხდება რეალობა.
აი თუკაც ცნობიერებას ისე რეალობა არ მოხდება მეგობრებო და აი ეს არის ყველაფერი აი ეს ადამიანში ეს მუშაობს და ჩვენ ამის კანონებს შევისწავლეთ ახლა და ვიტყვით ყველაფერს აი ეს მინდა როდესაც სიძნელეების გადალახვაზეა ლაპარაკი აი სიძნელეების გადალახვაზე მეც მომსვლია ერთი რაღაც ისეთი რაღაც ყოფილა რომ ოჰ მე თქვი ამას რა გამაკეთებინებს ეს რა ამხელა რამეა რა თანაც ასეთი სუსხი ამინდი ძალიან ცუდი რაღაცა თოვლი ქარი თანა ქარბუქში და ქარბუქში ახლა მე იმუშავე მაგრამ ერთ თუ გაბედე და აი გადალახე რაღაცნაირად შინაგანად თუ გადალახე და როგორ მე ამას როგორ ვერ ვიზამ თუ სხვებს შეუძლია მე რატო არ შემიძლია ანდა თუ სხვებს არ შეუძლია მე უნდა შევძრო აი ეს არის ყველაფერი გადიხარ და აკეთებ იმ საქმეს აი რა არის ქვეცნობიერებასთან მუშაობა მეგობრებო ეხლა მე მინდა რაღაც ერთი ორი სიტყვით კიდე მოგახსენოთ რომ ესე იგი ეს აი აქედან ყალიბდება ადამიანი აი იყვიან ხოლმე აი ესეთი ქვეცნობიერება გადალახული ადამიანები არის რა სიმამაცესკენ მედიან ისინი მამაცი ადამიანი როდესაც არის მამაცი რატომ არის ქვეცნობიერება აქვს იმას გაძლიერებული და მამაცი იმიტომ არის აი სიმამაცე გამოირჩევა ყველაფერში მეგობრებო სიმამაცე ის არ არის რაღაცა მაინდამაინც რაღაც სიმამაცეა ყოველგვარი ზიზნელის გადალახვა ეს სიმამაცე ეს შეიძლება იყოს ასაკისა მიუხედავად პატარა ну ახლა რო ვთქვა 12 წლის 14 წლის მოზარდი რო რაღაცას ისეც გააკეთებს ისიც სიმამაცეა იმ ასაკში რა თქმა უნდა რომელიც ყოველას არ შეუძლია და ასე შემდეგ მე საშუალო ხნის ადამიანი, მე ხნის ადამიანი, ხნის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ძალიან დიდი საქმე ჩაიდინოს, თუნდაც მეცნიერებაში აიღო, თუნდაც ესეც თავისებური სიმამაცეა, ადამიანი, რომელიც რო აღწევს საუკუნეს და მუშაობს ის გონებრივად მუშაობს, ის კიდევ რაღაცებს ქმნის, რაღაც ეს დიდი სიმამაცეა, ეს ქვეცნობიერება მუშაობს, ქვეცნობიერად არის ის უძლიერი. აი მაგალითად ჩვენ გვყავდა დიდი მეცნიერები გვყავდა რამდენი შეიძლება ხნის მეცნიერები იყო, მაგრამ მე არ შემიძლია არ აღვნიშნო უდიდესი მეცნიერი ქართული ენის დიდებული არ ვიცი პატრიარქი იყო რა ბატონი აკაკი შანიძე 100 წლის მეტის იყო კაცი მუშაობდა წარმოიდგინეთ თქვენ და ის საღიგონებით მუშაობდა ფეხზე იდგა დადიოდა და მშვენიერად 100 წლის მეტის იყო უკვე თითქმის 102 წლის იყო ბატონი აკაკი და მუშაობდა აი სიმამაცე რა არის აი ეს არის მეგობრებო სიმამაცე სიმამაცე ის არ არის მარტო მაინდამაინც დები გადაანგრიო რაღაცა და გააკეთე სიმამაცეა ესეც და შემართება ესეც შემართებას დგას სიმამაცე და შემართება დგას ქვეცნობიერებაზე აი მეგობრებო რა არის ეს აი ეს უკვე ქვეცნობიერების გაძლიერება ეს არის დიდი კი ჩვენ ცხოვრება როგორია ცხოვრებაში ყოველთვის ხდება აღმავალი პერიოდები და აღმავალი პერიოდები სიძნელეები ცხოვრება ისე არ არის იმიტომ რომ ეს სიძნელეები ჩვენ ამ სიძნელეებს გვიგის გამის კოსმოსი ეს ჩვენი გამოცდა არის მეგობრებო ყველანაირად არის ეს გამოცდა არის ადამიან ადამიანმა ეს გამოცდა უნდა ჩააბაროს ჩააბაროს იმ შემთხვევაში როდესაც მას შესავლელი ექნება აი ეს კოსმეური კანონები ახლა პირდაპირ მოგახსენებთ რომ ეს კანონები სამყაროს კანონები აი ახლა მინდა გადავიდე ამ თემაზე სამყაროს კანონების შესახებ მე ერთი რამ მინდა მოგახსენოთ რომ სამყაროს კანონები ეხლა უკვე აუცილებელი ადამიანისათვის იმიტომ რომ ახალი ეპოქა დაიწყო ამას მეცნიერები ამბობენ აი ახალი ეპოქა დაიწყო ახალი არავინ არ ამბობს რა ეპოქა არის ეპოქა ახალია ყოველთვის არის ეპოქა ახალი ყოველთვის ეპოქა ყოველთვის იცვლება იმ ეპოქას კიდევ თავისი საფეხურები აქვს იმ ეპოქას პირველი საფეხური აქვს მეორე საფეხური ასე შემდეგ და ამ საფეხურებს კიდევ თავისი პატარა ესე არ არის ის რომ ეპოქა არის და ახალი ეპოქა ახალი ეპოქა რომ შემოვიდა იმან ახალი ცნობიერება უნდა შემოიტანოს ხომ ახალი ცნობიერება შემოიტანოს ქვეცნობიერება უნდა შეიცვალოს აი როგორ არის გადაბმული ყველაფერზე ადამიანი არ იცვლება რჩება ძველი და ახალი არის ეპოქა ეს არის მისთვის დამღუპველი ის ეპოქას ვერ დაეწევა და ვერაფერს ვერ გააკეთებს იმიტომ რომ ჩამორჩება და ჩამორჩენილი ადამიანი
ვერასოდეს ვერ შეძლებს იმას, რაც კოსმოსმა მოგცა ჩვენ მისია. მისია მოგცა კოსმოსმა ის, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, რაც უნდა შევასრულოთ, რაც იქნება წარმატებული ჩვენთვის, საზოგადოებისთვის, კოსმოსისთვის. აი ეს არის ჩვენი მისია. და ამ მისიას რომ შეასრულო, ჩვენ კოსმიური კანონები უნდა იცოდე. კოსმიური კანონები არის ახლა ისეთ შემოსული, რომელიც ადამიანმა ამამდე არ იცოდა. ვერც მოთხოვდი მას. რატომ? იმიტომ რომ მე ამაზე ადრე ვისაუბრე და კიდევ ვისაუბრებ. ცნობიერი სამშვენიერის ეპოქა დაიწყო. ცნობიერი სამშვენიერის ეპოქა დაიწყო გასული საუკუნის 50-იანი წლებიდან და დასრულდა 2000 წელს. დაახლოებით 50 წელი, 55 წელი გარდამავალი პერიოდი იყო და გადავედით. მანამდე რა იყო? მანამდე იყო სულის მეცნიერება წამოვიდა, ეს იყო საფუძველი იმისა, რომ ცნობიერი სამშვენიერს დახმარებოდა თავის წინსვლაში, თავის ეს ცნობიერების ამაღლებაში. აი ამაში დახმარებოდა და რომ ადამიანი მე-21 საუკუნის ადამიანი უნდა გასყალდებოდეს მე-20 საუკუნის ადამიანისგან და მითუმეტეს მე-19 საუკუნის ადამიანისგან. რა თქმა უნდა, ამას ახლა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, ეს ადამიანი და საზოგადოება შეიცვალოს, ეს ცოტა რთულია, მაგრამ კანონები ამას გვავალებს და რთული რომ არის, აი ეს აღმოჩნდა იმაში, რომ კაცობრიობაზე ვიდრე მე-20 საუკუნეში, 21 საუკუნეში უფრო მეტი დაავადებულები არიან. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი დაავადება მოდის კოსმიური კანონების უცოდინარობისაგან. კოსმიური კანონების შეუმნიშვნელობისგან. არა გვაქვს შემეცნებული და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ვთქვით, რომ არის ცნობიერი სამშვენიერის ეპოქა, მანამდე იყო განშიც სამშვენიერის ეპოქა. ქრისტიანობამდე იყო გრძნობით სამშვენიერის ეპოქა, რომელიც შემდეგ ქრისტიანობის პერიოდსაც გამოყვა და მე-5 საუკუნემდე მოვიდა. ნუ მე გაქრა ეს თანათან და განშიც სამშვენიერის ეპოქა წამოვიდა. ეხლა მე იმას ვიტყვი, ახლა არიან ინდივიდები და ისეთი, რომ განშიც სამშვენიერის ეპოქაში არიან კი არა, ჯერ გრძნობით სამშვენიერის ეპოქაში არის ზოგიერთი ჩარჩენილი. ისიც ჩანს ძალიან კარგად და ყველაფერი, მაგრამ აი მოდი ახლა გადავიდეთ, რა არის ძირითადად აი ჩვენი კოსმიური. ეს კანონები სამყაროს კანონებია, იგივე ეს სამყაროს კანონები საიდან არსებობს? როდიდან არსებობენ? ეს კანონები არსებობენ დიდი ხანია. როგორც კი ჩამოყალიბდა სამყარო, კანონებიც მაშინვე იყო, მაგრამ ადამიანი ამ კანონებს ვერ წდებოდა და მას ეს კანონები არ სჭირდებოდა. წარმოიდგინეთ თქვენ, არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ ის პრიმიტიულად იყო ის ყველაფერი და არ ჭირდებოდა. მაგრამ ეხლა უკვე სამყარო გეუბნება, რომ შეიმეცი ჩემი კანონები, თორემ შენ წინ ვერ წახვალ. აი ეხლა არის ცნობიერი სამშვენიერი, როგორ გეუბნება? შეიმეცე ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებს შენ. რისგან გაგანთავისუფლებს? შეიმეცე კოსმიური კანონები და კოსმიური კანონები გაგანთავისუფლებს შენ. აი გადავიტანოთ ასე პარალელი გავაოროთ. რისგან გაგანთავისუფლებს? დაავადებებისგან გაგანთავისუფლებს. დაავადებები რატომ მომრავლდა? ამბობენ ხოლმე დაავადებები გამწვავდა. დაავადებები რო გამწვავდა, დაავადება კი არ გამწვავებული, დაავადება იგივე იყო. ადამიანი გახდა დაავადების მიმართ ძალიან, ასე რომ ვთქვათ, დათრგუნული. ადამიანი გახდა უმწეო დაავადების დროს და დაავადება ძლიერდება. კი არ გაძლიერდა, დაავადება იგივე იყო, დაავადება იგივე არის. ადამიანი გახდა უძლური დაავადების მიმართ. რატომ? იმიტომ გაძლიერდა უძლური, მან დაავადებას დაუთმო თავისი ქვეცნობიერება. აი რა შეასაქმე. დაავადებას დაუძლო თავის ქვეცნობიერება და მე გითხარით, კი მაგალითი მოგახსენოთ, რომ ესე იგი ადამიანმა მოინდომა, რომ ყოფილი ყვავა და გახდა ავად. სულ 10 წუთით. გავიდა 10 წუთი და გახდა ისევ კარგად. რატომ? ქვეცნობიერება ამუშავდა. ესე იგი მას შეუძლია გამოიწვიოს დაავადება, თუ შეუძლია გამოიწვიოს დაავადება, ხო შეიძლება გამოიწვიოს მან ჯანმრთელობა, ანუ უარყოს დაავადება. რა თქმა უნდა შეუძლია, მაგრამ აკეთებს, არ აკეთებს. ხდება ასეთი რამ, მეგობრებო. არის ავადმყოფი ადამიანი, შეგხვდებათ გზაში, ხელში ჯოხი უჭირავს, ეს გამარჯობათ, როგორ ბრძანდების, გეუბნება, რა ვქნა, აი ავათა ვარ. იმდენად არის ადამიანი ეგოისტი, რომ პირველად უნდა გითხრას
ავათავარ, აი ეს მტკივა, ეს მტკივა, ესე ვარ, ისე ვარ, აი ეხლა ექიმთან მივიდა პოლიკლინიკაში დამიბარა. Ну мере гало ცოტა ხარ რა გითხე ექიმა? ექიმა მითხრა რომ აი ესო რო არ გიშველა ეხა მოდი სხვა რამებს ინჯოთ იქნება იმან გიშველოს იქნება ამან გიშველოს აი ეს არის სურეთი მეორე ეს არის საშინელება მეგობრებო ესე იგი ადამიანი ამასაც ესეც მიეჩვია დაავადებას ექიმიც მიეჩვია ექიმს რა თქმა უნდა ურჩევნია მუდმივად ყავდეს ეს ავანტყოფ იმიტომ ხან იმას მისცემს ხან ამას მისცემს და თვითონაც ეს აინტერესებს იმას მაინდა მაინც მე გეტყვით ეხლა ექიმები არიან რომლებსაც ავანტყოფის იმასე თავდადებულები არიან, გადადებულები არიან, რომ მოაჩინონ, გაუკეთონ რაღაცა, ჩაუტარონ ეს და არიან ისეთები, რომელსაც სრულად აინტერესებს მუდმივად ყავდეს კლიენტი, ასე რომ ვთქვათ. მუდმივად ყავდეს პაციენტი. Ну, მუდმივად ну, თავისი იმას ცოდნას ავლენს ამაში, რომ აი მიაწოდებს რაღაცას, მერე მეორეს, მერე მესამეს და ეს არის გაუთავებელი. ამასაც აინტერესებს, სხვა შორის. მე მინახავს ადამიანს, რომ ის ადამიანი ისეთია, რომ ყველაფერს ეჩვევა და წარმოიდგინეთ, თქვენ დაავადებას ეჩვევა ძალიან ადამიანი. იმდენად ეჩვევა დაავადებას, იმას უკვე ჩვეულებრივად მეაჩი. სულ მიდის პოლიკლინიკაში, პოლიკლინიკაში ამ ავანტყოფებს ყველა ცნობს. ესენიც ყველა ექიმებს ცნობენ. ვინ როგორი ექიმია, ვინ რა მიიცა, ვინ რა იმას მე იქ პოლიკლინიკაში შეიკრიბებიან, ერთმანეთს ელაპარაკებიან, აი ეს ექიმი კარგია, ეს ვერ არის კარგი, ის ისეთია, ეს ესეთია, ჭორაობენ რა, მოკლედ რომ გითხრათ რა. აი ესა, იქ უყვართ მისვლა. რატომ იცით? აი მიჩვეულები არიან და იმიტომ. ისო უცებ გამოაჯამთელო იმ წუთშივე, რომ გამოაჯამთელო და უთხრა შეჯამთელო ხარ, არ დაგიჯერებს. აბსოლუტურად არ დაგიჯერებს. და არც აინტერესებს კიდე რო იყო ჯამთელი. აი ეს მიდის და ამით ხავს აწოდებს თავს და შემდეგ. ეს სხვა შეიძლება იწყება ბავშვობიდან. ეს მე ცოტა აღნიშნე წინა საუბარში და კიდე აღნიშნე რომ ბავშვობაში და გახდება ავად რაღაცა მოხდება. მე იმას ეფერებიან, მე იმას მიართმევენ ზოგი ზოგი თკბილეულობა მოაქვს ზოგი რაღაცა. მე ხო იცი ბავშვი ამას ეჩვევა და ბავშვი ამას რო ეჩვევა თანდათან ეჩვევა და გადადის დიდობაში მე. და დიდობაში ეგრეა, მე რო გადადის ასაკში უკვე, ო რა ვქნა 60 წელს გადაცილდება, მე უკვე მოხუცი ვარ. რა მოხუცი ხარ? ის მოხუცი ხარ? ბებერი ვარ, ვერ ვერდები. ანდა გეუბნება, შენ არ დაბერდი? რას მეუბნები? რას მეუბნები ამას? იმიტომ რომ შენ ვერიტან ჯამთელ ადამიანს, ეგოისტი ხარ და იმიტომ. და გინდა რომ ის შენნაირი ავანტყოფი იყოს. აი ეს არის ადამიანის ეგოიზმი, ეგ ჩანს ხოთ შორის. და ასე შემდეგ. ეხლა ეს კანონების შესახებ და მოვრუნდეთ ისე. ეს კანონები ჯერ ესეთი მეტყველებს იმ კოსმიური კანონები, რა თქმა უნდა, არსებობს თანამ სამყარო შეიქმნა იქიდანვე არსებობს, მაგრამ აი აქ არის ერთ ძალიან საინტერესო მომენტი, რომ რატომ არ ჭირდებოდა აქამდე ეს კანონები ადამიანს? იმიტომ არ ჭირდებოდა, რომ მაშინ ამ კანონების გარეშე სხვანაირად გადიოდა ადამიანი. მას ჰქონდა საკუთარი კანონები. აი დაავადების ხრივ, ну ყველაფერზე ვამბობ ახლა, მარტო დაავადებაზე არ არის ლაპარაკი, ну აქცენტი ჩვენ ახლა აქცენტი დაავადებაზე გვაქვს, მაგრამ საერთოდ თავისი კანონები ქონდა, სახელმწიფოსაც თავისი კანონები ქონდა, პიროვნებას თავისი კანონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლაც ეგრე არის რა თქმა უნდა, მაგრამ უყურეთ ეხლა აი რატო არის აი ერთიანდებიან ქვეყნები გაერთიანდნენ იქ ევროკავშირია ბატონო რატო კავშირი რატო გახდა ევროკავშირი საჭირო იმდო გახდა საჭირო რომ საერთო ცალკე ქვეყნებმა კი არ უნდა თავის კანონი ამდა ევროკავშირმა თავისი კანონი უნდა შეიმუშაოს კოსმეულ კანონებთან შესაბამისად და ყველა ქვეყანა ერთიანად უნდა წავიდეს ევოლუციაში და წინ უნდა წავიდეს. ეს სწორი გზა არის, სხვა შორის, ეგ ცუდი არაფერი არ არის. პირიქით ზოგს აი ევროკავშირია რაღაცა, არა მეგობრები, ძალიან საინტერესოა. კავშირი ყოველთვის კარგია. საბჭოთა კავშირი ძალიან კარგი ქვეყანა იყო, მაგრამ თვითონ დაანგრიეს. რატომ დაანგრიეს? იმიტომ დაანგრიეს, რომ ვერ გაუძლეს იმ მოთხოვნებს, რაც კავშირებს ჭირდებოდა. და ჩვენ გავართ ცალკე, ვიქნებით უკეთესად და გავიდეთ ცალკე და არც ერთი არ არის უკეთესად. ეს ჩვენ უარესად ცხოვრობენ დღეს. მაგრამ ეს ალბათ ვიღაცას იყო ასევე აღმოსავლეთ ევროპის კავშირიც იყო ასეთი
რომელიცაც რა თქმა უნდა კურირებდა ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირი და იყო გაერთიანებული სოციალისტური ქვეყნების ბანაკი ერქვა მას შემობატონო და იყო ეს ქვეყნები გაერთიანებული და იქაც იყო რაღაც გაერთიანება და იყო რაღაცა იყო სამხედრო კავშირები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნუ რატო იცი კავშირები და ეს ბოლომდე სადმედი იმიტომ სოფლიო უნდა გაერთიანდეს მეგობრებო ეს ყველაფერი ნელ-ნელა ჩაცხრება ყველაფერი და სოფლიო გაერთიანდება და ერთიანობა იქნება რატომ იცი და იქნება ერთიანობა იმისათვის რომ ევოლუციაში მთელი კაცობრიობა ერთიანად ჩაერთოს და ერთმანეთის ხელშეწყობით ყველაფერი მოწესრიგდეს. აი ეს საჭირო არის აუცილებლად, იმიტომ ერთ ქვეყანას რაღაცა აქვს, ეს მეორეს არა აქვს, მესამეს რაღაცა აქვს, მეოთხეს არა აქვს. ერთმანეთს დახმარებათ, ურთიერთ დახმარების საბჭოც კი არსებობდა ერთ პერიოდში. ურთიერთ დახმარების საბჭო ეს ერქვა ზუსტად, აბაში გაერთიანებული იყო მრავალი ქვეყანა, ვარშავის ხელშეკრულება იყო კიდე ასეთი ჩემო ბატონო და ის გაერთიანებები. ეს გაერთიანებები ცუდი არ არის, კარგი არის, რა თქმა უნდა. თუ მას საფუძვლად უდევს ჭეშმარიტება რა თქმა უნდა და არა მზაკრული აზრები ასე ვთქვათ. ეხლა ძირითადად რაზე მინდა კიდევ ხო ეს კანონები, ეს კოსმეური კანონები რა თქმა უნდა არსებობდნენ, მაგრამ ეხლა ადამიანს უკვე დაჭირდა ამ კანონების გამოყენება. რატო? იმიტომ დაჭირდა რომ ის მაღალ საფეხურზე უნდა ავიდეს. არა მარტო ინდივიდუალურად ადამიანი, არამედ ფელი საზოგადოება, ქვეყანა და ასე შემდეგ. ზოგი ქვეყანა წინ მიდის, ზოგი საშუალოდ მიყვება, ზოგი ჩამორჩენილია და ასე შემდეგ. ადამიანებიც ესე არიან. ზოგი წარმატებულია, ზოგი საშუალოდ ცხოვრობს, როგორც იყო ისე არის და ისე იქნება კიდე და ზოგი არის ჩამორჩენილი. ეს რაზე არის, რაზე მეტყველებს? ეს ზუსტად მეტყველებს იმაზე, თუ როგორ იცავენ ისინი კოსმეურ კანონებს. ზოგჯერ არის ასეთი რამ, რომ კოსმეური კანონი ადამიანმა საერთოდ არ იცის, მაგრამ ის მაინც ქვეცნობიერად მაინც ემორჩილება ამ კანონს და მაინც ამ კანონს, ასე რომ ვთქვათ, ამ კანონით ცხოვრობს. ამ კანონით ცხოვრობს. აი ეს არის, რომ ადამიანი, ესე იგი, პირველ რიგში ყოველი ადამიანი თვითონ ქმნის საკუთარ სამყაროს. ესე იგი, საკუთარ სამყაროს ქმნის თვითონ. ესე იგი, ჩვენ წელან აღვნიშნეთ, რომ ქვეცნობიერად შეუძლია ადამიანმა გააკეთოს რაღაცა ეს, რაღაც გააკეთოს ის. ესე იგი, მან სამყარო შეუძლია შექმნას. თუ შეუძლია მას სამყარო შექმნას, მას შეუძლია შექმნას როგორც ცუდი სამყარო, ასევე კარგი სამყარო. არის ადამიანები, რომლებიც უარყოფით სამყაროს ქმნიან და ისინი უარყოფითად მოქმედებენ საზოგადოებაზე. და არიან უარყოფითები. მე ძალიან ბევრი ვიცი ესეთი მაგალითი და ვიცი ისეთი ადგილები, სადაც კეთილშობილი ხალხი აღარ ცხოვრობს და აი ეს უბედური ხალხი არიან, ერთმანეთს რასაკეთებენ აღარ იციან და ნუ იქ გამეფებული არის არან ადამიანური ცხოვრება. აი ეს პირდაპირ როგორ ხდება, ეს საქართველოში ხდება სხვათშორის. იქ მეზობეს სახს გადაცვავენ, იქ ჩემო ბატონო ვიღაცას ნახავენ და ნუ ყველანაირი რაღაცა, ნუ აღარ მინდა ამაზე ვისაუბრო. არა ადამიანური ქმედებებით არის გაჟღენთილნი. რატომ? იმიტომ რომ იქ ასე რომ ვთქვათ, უფრო ადამიანები ისე წავიდნენ, რომ ქვეცნობიერება მათი სიძულვილისკენ წავიდა, ერთმანეთის მიმართ სიძულვილისკენ, სხვის მიმართ სიძულვილისკენ. შემდეგ უფრო აქცენტი გადაიტანეს იმის, რომ იმას რაღაცა ის უნდა მოიპარონ, ის უნდა გაძარცვონ, ის უნდა წაართვან, ის უნდა რა, ნუ მთელი ამბავი, რომ რაღაცა, ესე იგი, ცუდი გააკეთონ, ცუდი. და ამათ არ იციან, რომ ეს ხალხი არიან საცოდავები. იმიტომ რომ ყველას ყველაფერი უბრუნდება უკან. და მე ხდებიან ავად. მე ვიცი ეს ხალხი ძალიან კარგი, ზოგს ფეხი ტკივა, ზოგს მუხლი ტკივა, ზოგს კისერი ტკივა, ზოგს ესე იგი შაკი კი აქვს, ზოგს რატომ აქვთ? აქვთ იმიტომ რომ რანაირი აზრებიც არის, იმნაირად ცხოვრობენ და ისინი დაავადებას უბრუნდებათ უკან. აი ეს არის, მეტი არაფერი. აქ არაფერი ის არ არის, არაფერი ეპიდემია არ არის და არაფერი ისეთი არ არის. ეხლა პოვიზი არ მაქვს ლაპარაკის ყველგან არის თემსოფლიოში. მე ვამბობ საერთოდ. რატომ არის ეს? კეთილშობილი ადამიანები, სადაც ბევრი ცხოვრობს, არა იქ დაავადებულები ნაკლებად არიან. იშვიათად სხვათა შორის. რატომ? გარემო არის დადებითი. აი დადებითი აურა, დადებითი
ვიბრაცია აქვს ადამიანს, აი ეს აურა რა არის, აურა საბურველია, მეგობრებო. აი საბურველს აქვს თავისი ჟღერადობა, თავისი ვიბრაციები, თავისი რხევები. აი ეს რხევები რომ არის, აი ეს რხევა დადებითი რხევა არის, აი დადებითია ეს მეორე, მესამე, მეოთხე, შენ დადებითი იმაში ხარ, ემოციებში ხარ და შენ დადებითად გრძნობ თავს და სულ გინდა იმ ხალხთან ყოფნა, მათაც შენთან ყოფნა უნდათ. აი ეს არის ზუსტად. რატო? ადამიანი თვითონ ქმნის აი ამ მდგომარეობას. თვითონ ქმნის ამ მდგომარეობას. აი მე როგორც ვაზროვნებ, ისეთ მდგომარეობა მაქვს, ისეთი საბურველი მაქვს და ისეთ ხალხსაც ის სიამოვნებს. აი არის ხოლმე ადამიანი რომ არიან კეთილშობილია და ვიღაც შემოვა ერთი უხიაგი ბოდიში ამ სიტყვაზე, მაგრამ ესე ქვია, ეს სიტყვა არსებობს ესეთი. შემოვა და აი ყველას ესე იგი რაღაცა იქ უკვე იცით რა ხდება, უკვე სულ ყველას ეცვლება თავისი მდგომარეობა. დისონანსი შემოიტანა ამ ადამიანმა. დისონანსი შემოიტანა. ესე იგი, აი აქ რაც იყო ერთად ყოფი ადამიანებს შორის საერთო აურა ჩაბღო, იმან დაანგრია უკვე ამიტომ. დაანგრია და ეს ყველა მიგზნო და უყურებენ ახლა ამ ადამიანს, რომ როდის წავა. იმიტომ რომ იმან კარგი არაფერი არ შემოიტანა, უარყოფითი ემოციები შემოიტანა, უარყოფითი ვიბრაციები შემოიტანა. ამ დროს უფრო სწორად რომ ვთქვა, უარყოფითი კი არა, დაბალი ვიბრაციები. აი ვიბრაციები უარყოფითი არ არის, უარყოფითი ისა დაბალი ვიბრაციებია და ის დაბალი ვიბრაცია არის უარყოფითი ფაქტიურად. და მაღალი ვიბრაციები რა თქმა უნდა არ შეიძლება იყოს უარყოფითი, ის დადებითი არის მაღალი ვიბრაციები. მე ვიბრაციებს ჩვენ ადრე ვთქვით და გვექნება ამაზე ძალიან დიდი ის. აი მე ახლა ამას დავამთავრებ, მე ვიბრაციებზე დავიწყებ. საოცარი თემებია მეგობრებო, რა წარმოადგენს და რა არის ეს საოცრება არის. მე ამის შემდეგ აი ამაზე გეტყვით, ძალიან კარგი ის თემა არის, ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი და აი ეს ვიბრაციები როგორ მუშაობს ჯანმრთელობაზე, საერთოდ ადამიანის გაჯანსაღებაზე, უპირველეს ყოვლისა სულიერ გაჯანსაღებაზე და მე რა თქმა უნდა ფიზიკურ გაჯანსაღებაზე. ესე იმიტომ რომ სულიერი უფრო სულიერი გაჯანსაღება ადამიანისა უფრო ესე იგი მუშაობს პირდაპირ ქვეცნობიერებაზე და ქვეცნობიერება რა თქმა უნდა მერე ფიზიკურზე გადადის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის პირდაპირ საკუთარი სამყარო. საკუთარი სამყარო შექმნა შეუძლია უკვლას. შექმნაც შეუძლია და გარდაქმნაც შეუძლია. აი მაგალითად ხდება ასეთი რაღაც რომ არის დადებითი ემოციები და აქვს დადებითი ადამიანს, მაგრამ აი რაღაცა ვერა. აი იმას შეუძლია უდამ შეცვალოს რაღაც. და იმ წუთში მის გარშემო რაც არის სამყარო გარშემო ყველაფერი იცვლება, ადამიანებიც კი იცვლებიან მის გარშემო. რატო? იმიტომ რომ შენ რაც გაეცი ის მოდის. ესე იგი უფრო სწორად რასაც გასცემ შენიაო ეს რუსთაველსა აქ ნათქვამ, მაგრამ სახარებაში წერია რასაც გასცემ იმასაც მიიღებო. აი ეს არის, ჩვენ გავეცით კარგი გიცხეს, ოი რა კარგი ადამიანია, ო რა კარგი რაღაც თქვა, რა კარგი რა მოქმედება ჩაიძინა და ყველა შეცკენ არის კარგად ესე იგი მომართული. ყველანი, აი ავიღოთ ნებისმიერ, ახლა იგივე ჩვენი სასეგადულო სპორტსმენი ავიღოთ დაუშვათ, ხო, წეღან ვახსენე კიდეც და კიდევ ვახსენებ ამას, იმიტომ რომ მრავალჯერ სახსენებელი არის ლაშა ტალახაძე. მე ერთი ვიტყვი ამ ადამიანს რომ აი ეს ადამიანი უცებ როგორც ამოფწყინდა, როგორც ამომავალი ვარსკვლავი და ყველა მის მიმართ არის განწყობილი საოცარი დადებითი ემოციებით. იმიტომ რომ ამ ადამიანს სიკეთის მეტი არაფერი არ მოუტანა და ისეთი კარგი ემოციებით ვიყავით, როდესაც მას ეს სიმძიმე დაძლია და რა მოხდა, იცით? ყველას დადებითი ემოციები მოგვს ამ კაცმა. ამ კაცმა ჩვენ დიდი საქმე, ეს კი არ ვაბობ, ჩემპიონი გახდა, ამაზე არ არის ლაპარაკი. ამას სხვა ემოციები შემოიტანა დადებითი და იმ დღეს ყველა ხალისი დადიოდა ქალაქში და სოფელშიც არ ვარ. სულ ყველა ხალისი, აი რამდენი რა გააკეთა ამ ადამიანმა. ახლა ხო მოგცა ჩვენ ეს დადებითი ემოციები. ახლა ჩვენ ვართ ამ კაცის მიმართ დადებითი ემოციებით. ო, აი ესეთი პიროვნება, ესეთი ადამიანი, ესეთი კაცი. აი რა დიდი მნიშვნელობა აქვს
აი შენი ჰერის შვილის ასე დიდ წარმატებას ჰერისთვის. რა თქმა უნდა, სხვასაც ეხლა მეც ვიცი ეს რაღაცა, სხვა სპორტსმენია წარმატებული და მეც მიხარია, მაგრამ ჩემი ჰერის სპორტსმენის წარმატება რა თქმა უნდა უფრო მიხარია. ეხლა ამაზე ვერ დამძახავს, ვერ სხვა ვერ დაგძახავს. ესე არის საერთოდ. სპორტი სპორტია და ამიტომ ამბობ, ან კიდე სხვა რაღაცები შევეხები კიდე სხვა რაღაცებს. აი რა დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ ადამიანმა, ეხლა თავისი დადებითი აი ემოციები, რომელიც მან ასე გამოგვიგზავნა, რამდენი ადამიანი გაიკურნა სულიერად, იცით თქვენ? ამას ყურადღებას არ აქცევს ადამიანი. აღთვანებული ადამიანი გახარებულია, რომ აი ასე მოხდა, აი ეს გახდა სასიგადულო ჩემპიონი და ასე შემდეგ, და ამით ხარობს ადამიანი. ადამიანი როცა ხარობს, ის ჯანმრთელია. აი რა ხდება, ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ, მეგობრებო. აი როდესაც ხდებოდა ომი, ორი სხვადასხვა, ნუ ერთი წააგებდა მომს, მეორე მოიგებდა და უშოთ, აი დაჭრილები იქაც იყვნენ, აქაც იყვნენ. აი სადაც მოგებულები იყვნენ, ისინი მალე გამოდიოდნენ, გამოჯამცერდებოდნენ, ვიდრე დამარცხებულისა. იმიტომ რომ იმათ ემოციები ქონდათ უკვე ძალიან ცუდად, იმათ აურა ქონდათ დარღვეული უკვე ყველაფერი და აი იმათი გამოჯანმრთელებას დიდი ძრო ჭირდებოდა. აი ესენი სტრაფად გამოდიოდნენ უკვე და ზოგი ისე სტრაფად ჯანმრთელი ისე ბრუნდებოდა ომში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ეს დიდი ამბავია. მე მინდა ასევე მივახცე ყურადღება ერთ მომენტს, თუ აი როგორ მუშაობს აი ეს ქვეცნობიერება, ჩვენ ყველაფერი ვთქვით ეს რაც, მაგრამ გარეგნულობაზე როგორ მუშაობს, მეგობრებო? ძალიან დადებითად. ჩვენ რაც ვართ გარეგნულად, მხოლოდ ეხლა მე ერთხანს მოგაწოდებთ ერთას, რომ არ მოტყუილდეთ, ზოგჯერ გარეგნულობა ატყუებს ადამიანს. არა მეგობრებო, გარეგნულობა როგორ იცი, აი გარეგნულობის შიგნით რა იმალება, ქვეცნობიერებაში არ ვამბობ, აი შიგნით რა იმალება. გარეგნულობა შეიძლება კარგი ლამაზი ადამიანი იყოს და უშოთ, მაგრამ ზაკვარი იყოს შეიძლება ადამიანი. მაგრამ მე რას ვამბობ გარეგნულობაზე, ადამიანი რასაც გამოხატავს, რასაც იტყვის, აი და უშოთ ამბობენ ასეთ რამეს, რომ გემოვნებაზე არ დაობენ. აი ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, სწორედ გემოვნებაზე დაობენ, მეგობრებო. ავიღოთ ხელოვნება, აი მუსიკა, მხატვრობა, ასე შემდეგ. ეხლა ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონია ზოგიერთ ეს რა არის, ეს მე სულ არ მაინტერესებს. ხალხი არის ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონია საერთოდ არ მოუსმენია და კარგად უცხოვრია და კარგად ყოფილა. ეგ რა არის? კი ბატონო, ყველაფერია, მაგრამ ის სულიერად ჩამორჩენილი ადამიანია. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ეს კოსმიური კანონები რასაც გთხოვს, ის უნდა შეასრულო. თუ ამას არ შეასრულებს, შეხარ ჩამორჩენილი. აი ამაზე ელაპარაკე. ეხლა გემოვნებაზე არ დავაბერ, ეხლა იმას მოწონს უფრო, ну, როგორი მუსიკა ვთქვათ, რაღაცა ისეთი, შეიძლება ვთქვათ იქ რაღაცა სხვანაირი მუსიკა, ელექტრონები და ასე რაღაცეები არის შემოსული, ის მოძოს. არის მეორე, რომელსაც მოძოს კლასიკური მუსიკა, ხო? ეხლა ესენი დაობენ, არა ეს ჯობია თუ ის ჯობია. აი ეხლა ეს იცით რა არის, ეს არის საერთოდ. აი მეც მქონია ეს შეხება, რომ კი ჩვენ ვიცით, აი ესეთი ორკესტრი ის უკეთესია ვიდრე შენი იქ ბეთჰოვენი არის თუ მოცარტის მუსიკა. კი დალოცულო, შეიძლება იმას თავისი ადგილი აქვს, ამას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ აი დაობენ, იმიტომ რომ ამას გემოვნება დაბალი აქვს, ესეც სხვა რაღაცაზეა და იმას გემოვნება აქვს კლასიკაზე, კლასიკური გემოვნება აქვს. ამიტომ არის გემოვნებაზე ისა არ დაობენო, ძალიანაც კარგად დაობენ, მეგობრებო, გემოვნებაზე. რაც დაობა არის, რასაც დაობს ხალხი, სულ გემოვნებაზე არის დაობა. სულ გემოვნებაზე დაობს ადამიანი. მე ეს მომწონს, შენ ეს არ მომწონს, მე ეს მეცნიერი მომწონს, მე ეს არ მომწონს. მეცნიერებაზე გვექნება ლაპარაკი, მეცნიერების ნახევარი სრულ მეცნიერება არის შემოჭრილი, ისე მაგრად აქ კი არა, ვსე მსოფლიოში ისეთ რაღაცებს ლაპარაკობენ, რომ ყურს არ დაეჯერება და ძალიან შორს არის რეალობიდან. აი ესეთი რამ ხდება. ამიტომ მე გეტყვით, რომ გემოვნებაზე არ დაობენო, ეს გამოთქმა არის
არასწორი კი არ არის, სტარი გამოთქვარი თავიდანვე. იმიტომ ხალხი როცა დაობს, გემოვნებაზე არ დაობა ზუსტად. აი იყო ჩვენი სულავე ეროვნული მოძრაობა რო იყო იქ. გაიყო ეროვნული ისა ერი შუაზე, ერთ სუდოდა ასე, მეორე სუდოდა ისე, იყო მესამე რომელსაც არც ერთი არ უდოდა. ჩემო ბატონო და იყო ერთი ამბავი გაწევ გამოწევა და რითი დამთავრდა კარგად ვიცი. აი გემოვნებაზე იყო, იმას ისეთი გემოვნება ქონდა, ამას ესეთი გემოვნება ქონდა. ამიტომ გემოვნებაზე არ დაობენ ვინმეს. ეს არის ცდარი აზრი და ასეთი ცდარი აზრი ძალიან ბევრია სამწუხაროდ. ძალიან ბევრი მეგობრებო, რომ ჩავხედოთ ღრმად, საშინელება არის და ამაზე ჩვენ ვიზრდებით. ხო გემოვნებაზე არ დაობენ. როგორ გეკადრებათ? აბა რაზე დაობს ეს ხალხი? რაზე არის დაკადაკა და ომი და კიდე ის 1000 ღვარძლიანი წერილები გაზეთებში დაუშვა და 1000 რაღაცე და პოლიტიკაზე ხო უკვე არ შეიძლება ლაპარაკი, იმიტომ რომ ნუ არ გვინდა ახლა, მე არ მინდა ამაზე ვისაუბრო, მაგრამ კაც არ შეუძლია არაფერ და ლაპარაკობს, პირდება ხალხს. რა სპირდები, რის პირდები, როგორ პირდები, როცა შენ სადავე ხელში არ აქვს? როგორ ასე მე შეიძლება დაგპირდე თქვენ მეგობრებო, იცით რა ხო, ისეთ რამეს დაგპირდებით რომ ენა ზვალი არ აქვს. მაგრამ კი, მაგრამ ამ დაპირებაზე, აი ეს დაპირება რაზეა დაფუძნებული? რა აზროვნებაზეა დაფუძნებული? რა ემოციაზეა დაფუძნებული? და ჩვენ ვამბობ ძალიან კარგად, რომ ეგროდესაც არის ეს ემოციური მდგომარეობა და როცა არის ეს ყველაფერი, ჩვენ ამბობს უნდა მივხედოთ, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვაზროვნებთ. თუ იქ ვართ რაღაცა ისეთ იმაში, რა ქვია, ილუზიებში გართული, ეს არ შეიძლება. ილუზიებში არ შეიძლება, აქ შეიძლება იაზრონ, აქ შეიძლება გააკეთო რაღაც, მაგრამ ილუზიებში, აი ზუსტად აი ეს მე რო ვთქვი, რომ გემოვნებაზე არ დაობენო, ეს ილუზია არის. ეს არის ილუზია მეგობრებო, სწორედ გემოვნებაზე დაობს ადამიანი. აი ეს არის ზუსტად, დაუკვირდეთ თუ არ არის ეს ასეა. და კიდე ბერ რამის შევეხებით. ეხლა მინდოდა, ხო, აზრების შესახებ მინდოდა აზრი, რომელიც მოდის, რომელიც ქვეცნობიერებას გაძლიერებს და ასე შემდეგ. რა არის ეს აზრი მეგობრებო? აზრი რა არის? აზრი არის ენერგია. აი მე გეტყვით ერთ რამეს, მე ვზივარ ვთქვათ რაღაცა, თქვენ ძულეთი ამას მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ საუბრობთ რაღაცაზე და ამ დროს მოგვივიდა აზრი. მე მქონდა ესეთ შემთხვევა, რომ იყო ავადმყოფი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა განგრენა. მეს გავიგე, რომ გავიგე, პაუზა გავაკეთე, უცებ ტელეფონით მელაპარაკებიან, გავაკეთე და მოვიდა აზრი. აი მოვიდა და მე ვუთხარი, მე თქვენ მამას მოვარჩე. ეხლა ეს გაუკვირდათ, როგორ მესამე დღეს ამ კაცს უნდა ფეხი მოკვეთო, როგორ რა მოარჩე. მოვიდა აზრი. აზრი რა არის? აზრი არის ენერგია. ენერგია მოვიდა მეგობრებო, მოვიდა ენერგია და მოვიდა მასთან ერთად, ენერგიასთან ერთად მოვიდა პატარა, ასე რომ ვთქვათ, აზრი. მას მოარჩენს ეს და აი ეს რაც იყო, გაუგზავნე და ის კაცი გამოჯამთელდა და არის კარგად. იმის შემდეგ რა თქმა უნდა, რამოდენიმე მერე გაზეთში დაიწერა ეს ამბავი, კითხეთელებო, მერე ჩემთან მოვიდნენ დამირეკეს ერთი მეორე და მის მერე მყავდა მე კიდევ 4 პაციენტი და ეს 4 პაციენტი ყველანი რა თქმა უნდა ჯანმრთელობას შეუნარჩუნდათ ფეხი და ხელი კიდევ ზედაკიდურები იყო ლაპარაკი და ასე შემდეგ. იყო ასეთი პაციენტი, რომელსაც ქვედაკიდურები აღარ ჰქონდა. აი რა არის? ესე იგი ეს არის ენერგია. ეხლა ეს ენერგია რომ მიიღე, რა უნდა გააკეთო? ეს ენერგია რომ მიიღე, შენ ეს გამოიყენო და გასცე უნდა ენერგია. გასცე დადებითი ენერგია და რა გამოდის? ესე იგი რასაც გას, ეს არის ენერგიის შენახვისა და მუდმივების კანონი, რომელიც ნიუტონმა ამოაჩინა მეგობრებო. ესე იგი კოსმოსში ეს კანონი იყო. უბრალოდ მან მიაგნო. აღმოაჩინაო, ცოტა იცით რა ეს აღმოაჩინა, ის აღმოაჩინა, მე ცოტა ეს სიტყვა არ მომწონს. მიაგნო. აი ეს კი კაია, სორია, კარგია. მიაგნო. მიაგნო ამ კანონს და
მოგცადო გითხრა, რომ არის სოფლიო მიზნულობის კანონი, რა თქმა უნდა, ახლა კანონზე სარგები ლაპარაკებ, იმიტომ რომ ეს კანონი სადღაც არის მართალი და სადღაც არ არის სწორი. მაგრამ ეს სხვა ამბავია, სხვა საკითხია, მაგრამ ენერგიის მუდმივების შენახვის კანონი არსებობს, ეს ფაქტი არის. აი ესე არის, ჩვენი აზრიც ენერგია არის. ჩვენ აზრს რო მივიღებთ, აზრს შემდეგ ეს ხმება ფრთები და ის ხდება რეალობა. აი ეს რატომ მოგივიდა ეს ასე? იმიტომ მოგივიდა ეს ასე, რომ შენის შექმნა და გარდაქმნა რეალობად და შენ რო იმას რეალობად გარდაქმნე, აი მაშინ ხარ შემოქმედი ადამიანი ზუსტად. აი ეს არის ყოველი, აი აქ არის ძალიან კარგად, აი ეს არის ზუსტად საინფორმაციო ენერგეტიკული წყარო. აი ეს ინფორმაცია, ენერგეტიკა, ყველაფერი, ესე საინფორმაციო ენერგეტიკული წყარო და ადამიანი რაც მეტად მიდის ჭეშმარიტებისკენ, მით უახლოვდება კოსმოსს და კოსმიური კანონები, იქიდან კარნახობენ სხვადასხვა აზრებს. ანუ ენერგიას უგზავნიან ამ ადამიანს, სხვას არ უგზავნიან ამ ადამიანს. აღა რატო დიდ მეცნიერებს რატო ქონდათ ასეთი მიგნებები და რაღაცა? იმიტომ დიდი მეცნიერები ჭეშმარიტად აზროვნებდნენ და ახლა ადამიანები რაღაც რომელიც არ აზროვნებს ჭეშმარიტად, იმას არაფერი აზრი არ მოუვა, არ სჭირდება რომ მოუვიდეს, არც მოა მასთან აზრი, იმიტომ რომ მას ამ აზრის აქმის მექანიზმი არ აქვს. აქმის კოსმიური კანონის აქმის მექანიზმი მხოლოდ და მხოლოდ რჩეულ ადამიანებს აქვთ. და ეს რჩეული ადამიანები არიან ზუსტად ის დიდებული პიროვნებები და ზუსტად ისეთი, რომლებიც არის დიდი ცნობილი მეცნიერები და განსაკუთრებით კიდე სულის მეცნიერების ხალხი არიან დიდებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მე მინდოდა უბრალოდ ერთი ორი სიტყვით კიდე მეთქვა ადამიანში კანონების, ესე იგი დაავადებები, კიდე ვიტყვით იმას, რომ რადგან ჩვენ ვიწვევთ აი ჩვენი ქვეცნობიერებიდან დაავადებებს, ჩვენ შეგვიძლია ქვეცნობიერებიდანვე უგულყოთ ეს დაავადები და მოვიშოროთ. ჩვენ ყველაზე დიდი წამალი, მეგობრებო, არის ქვეცნობიერება ჭეშმარიტი. ჭეშმარიტი ქვეცნობიერება, გასვოთ, არის დაავადებები და მიდიან ექიმებთან, აი იცი რა, აი ტკივა, სახსრები, ექიმები მეუბნებიან, არაფერი არ აქვს. თუ იქ მივიდა არაფერი, ისე ყველა ეუბნება არაფერს, ტკივა ადამიანს რაქნას. ესე იგი რა არის? ეს არის ის, რასაც ექიმი ვერ დაინახავს. რა თქმა უნდა, ეს არის, შეიძლება იყოს მზაკრული აზრები ქვეცნობიერებაში. გარეთ ეს არ ჩანს. არა, ადამიანი შესანიშნავი პიროვნებაა, ყველაფერი დადებითი აქვს ყველაფერს, მაგრამ ქვეცნობიერად ის შეიძლება იყოს რაღაცის მიმართ ძალიან ცუდი შეხედულება ჰქონდეს, კრიტიკოსი იყოს, ყველაფერს აკრიტიკებს, ყველა პოლიტიკოსს აკრიტიკებს, ყველა თანამშრომელს აკრიტიკებს, აი ეს ძალიან ცუდი არის. როდესაც ადამიანს აქვს ძალიან ცუდი მიდგომა, ეჭვიანობა, ეჭვიანობა საშინელება არის, ეს კიდევ იწყება აქტელი დავიდარაბა არის ადამიანის შინაგანად ძალიან დიდი, იმიტომ რომ მთელი კოსმეური სხეული არის ადამიანი, თითო კოსმეური სხეულია, თითო უჯრედი კოსმეური არის, თითო უჯრედი, უჯრედი ვერ ხედავს თელი სხეულს ადამიანისას, მაგრამ ის გრძნობს თელი სხეულის სიკეთეს და ბოროტებას, ტკივილს და ყველაფერს გრძნობს ის უჯრედი. აი ესე ვარ ჩვენ კოსმეურ სამყაროში, ამიტომ ჩვენ კოსმეური სამყაროს აი ეს კანონები საჭიროა ისე, როგორც მოვიჩინოთ ჩვენი რომელიმე ორგანო, რომ იქ რომელიმე უჯრედი გავანთავისუფლოთ ცუდი გავლენისაგან. აი ეს არის, მეგობრებო, მთავარი, რომ გავაკეთოთ ჩვენ და ეს არის ზუსტად ის, რომელიც რომ მთელი ორგანიზმისთვის იქნება მოწოდებული, რომ მთელი ორგანიზმი, იმიტომ რომ ერთი უჯრედიც კი თუ განიცდის ძალიან დეპრესიას, განიცდის და უშუალოდ ცუდ მდგომარეობას, ეგ ნიშნავს, რომ სხეული მთლიანად ვერ არის ნორმაში. თუნდაც ერთი უჯრედი იყოს ესეთი, რომელი უჯრედი საერთოდ დაშორებული იყოს ამ ერთ-ერთი ორგანოსგან და ეს, მაგრამ ის განიცდის მაინც. ამიტომ ჩვენ რომ თითიც რო აქტივდეს, სულ მთელი ორგანიზმის უჯრედები უკვე მიმართულია იმ თითისკენ, ტკივილისკენ არის მიმართული. აი ეს და ესე იგი, აი ესეთი მექანიზმია ადამიანი. ამიტომ ჩვენ რა არის, ჩვენ რო ქეცნობიერებ გავა ჯანსაღოთ და გავასწოროთ და ყველაფერი კარგად წავიდეს წინ,
რევოლუციაში ამისათვის საჭირო არის ჭეშმარიტების შემეცნება, ამიტომ არის ცნობიერი სამშვინელის ეპოქა, ამიტომ არის კოსმეური კანონები, რომლებიც ჩვენ უნდა შევიმეცნოთ და რომელი კანონებიც ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, ამ კანონებით ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ დაავადებაზე ის ექიმა რო ვერ დაინახა და ეს იმა ვერ დაინახა, ვერც დაინახავს იმას, რომ ეს ადამიანი არის ეგოისტი, მაგრამ არ ჩანს ეგოიზმი. ეს ადამიანი არის შურიანი, მაგრამ არ ჩანს შური. ეს ადამიანი არის ასეთი, ისეთი, სხვადასხვა, და ესენი არ ჩანს. ამას ექიმი ვერ დაინახავს, ამას ვერ დაინახავს. ვერც ფსიქოლოგები ვერ ხედავენ, რა ფსიქოლოგები მიიყვანენ, რითომ არაფერი. მაგრამ შეიძლება ზოგმა კი მიიხდეს რაღაცა, მაგრამ არა, აი ეს არის მთავარი. აი ადამიანმა ჩაიხედო შიგნით, რომ მე რესო დამემართა, რამე ხომ არ დავაშავე, იქნებ რამე დავაშავე, იქნებ რაღაცა გამოვასწორო და ამოწყობა თვითონ გაქრება მერე. აი ეს არის კოსმური კანონების შემეცნება. მე ამით უკვე ამ თემას ვამთავრებ და აი ეხლა მინდა მომავალში დავიწყო ძალიან საინტერესო თემა, რა არის ვიბრაციები, ადამიანის ვიბრაციები და საერთოდ ვიბრაციები ყველაფერს აქვს, მცენარეს, ცხოველს, მინერალს, კოსმური ვიბრაციები ხო საოცრება არის და ამის შესახებ გვექნება მომავალში საუბარი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.